რუსულ-ოსური ვიზა საკუთარ სახლში შესასვლელად, როგორ ხვდებიან საქართველოს მოქალაქეები ოკუპირებულ ტერიტორიაზე. ოსური მილიციის მიერ გაცემული დოკუმენტის გარეშე ახალგორელები საკუთარ სახლებში ვერ შედიან. იმის გამო, რომ პოცედურები გართულებულია, ახალგორის სახლების დიდი ნაწილი დაცლილია. ახალგორში შესვლის წესები პერიოდულად იცვლება და ის რუსულ და ოსურ ნებაზეა დამოკიდებული. ქართული სოფელი, რომელსაც ქართველები ვერ აკონტროლებენ, გაზეთ რეზონანსის კორესპონდენტი მარიო თარაშვილი სპეციალურად მეცხრე არხისთვის. ეს სახლები ამ დრომდე დაცლილია. ახალგორელების უმეტესობა დღემდე დევნილობაში ცხოვრობს. მათი ნაწილი დაბრუნდა, ნაწილი კი დაბაში ხშირად ჩადის, თუმცა რაიონში შესასვლელად დე-ფაქტო ხელისუფლების მიერ დადგენილი წესების დაცვა უწევს. ეს ოსური მილიციის მიერ გაცემული ცნობაა, ფორმა 9. დოკუმენტში მოქალაქის ვინაობა, დაბადების თარიღი და საცხოვრებელი ადგილია მითითებული. მართალია, ამ დოკუმენტის აღება ზღიად არავის აიძულებენ, მაგრამ იმის გამო, რომ ფორმა 9-ის გარეშე ადმინისტრაციული საზღვრის გადაკვეთა დე-ფაქტო ხელისუფლებამ აკრძალა, ახალგორელები იძულებული არიან ეს წესი დაიცვან. ფორმა 9 არის ოსების საბუთი რა, რომ იმათ უნდა შევიდეთ და გამოხვიდეთ, გამოვიდეთ იმით, იმ საბუთით. სანაირად არ გვიშველ არანაირად. იმა დაადგინეს, კანონი მიიღეს, რომ უნდა 9 ფორმა ქონდეს, თორე არ შეგიშველ. ხო და ხო იძულებული ხარ რა იყო. თორე კი არ ნაცემ ჯოხით არ არ თუ რა იყო. იმათ აწყობთ რომ არ შეხვდეს. ამ დოკუმენტს მხოლოდ ახალგორში ჩაწერილებს აძლევენ და რაიონში შესვლაც მხოლოდ მათ შეუძლიათ. თუმცა ზოგიერთ ცნობა დღემდე არაუღია. ზოგმაკის სადა, მაგრამ არ მისცეს. ჩვენ მაგაზო წაწვა კარცეთებს არ. არა, არ შევსულვართ რა, რაც გამომიკითხავთ. წერები გვაქვს, სახლიც გვაქვს, მაგრამ არ გვაძლევენ რა თუ არ ვიცი. ადრე ვიყავით შესულები, როცა ხალხს აძლევდნენ და მაშინ გითხრეს, რომ სახლი ხო გაქვთ იქაო და არ მოხცეს და იმის მერე არ შევსულეთ. ფორმა 9-ის აღება ახლა უკვე ბავშვებისთვისაც სავალდებულოა. ქართულ პოსტზე კი ახალგორში ჩაწერილებისთვის მარტივი წესი მოქმედებს. ქართულ პოლიციელებს მათ მხოლოდ საქართველოს მოქალაქის პირადობის მოწმობა უნდა წარუდგინონ.